მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ტარო შეშლილი მთვარის სერიიდან. და ვისაუბრებთ ჩვენ დღეს ასე თემაზე: თქვენ ცხოვრებაში დაფარული და გულღია ადამიანები. ვნახოთ, ალბათ ყველას ჰქონია შემთხვევა ასეთი, რომ რაღაცნაირად ადამიანებთან ქონია ურთიერთობა და რას ფიქრობდნენ ჩვენს მიმართ, ვერ ვიგებდი და საბოლოოდ კი შედეგი აჩენდა მათ ნამდვილ სახეს. აი ესეთი შედეგები, რომ ავიცილოთ თავიდან, რომელიც ჩვენ გულს გვადკენს, იმედებს გავვიცრუებს და ასე შემდეგ, ამისათვის ჩვენ გვეხმარება ძალიან კარგად ტარო. და რაც შეეხება კეთილ ადამიანებს, რომლებიც ნათლად ამბობენ, რასაც ფიქრობენ, ღმერთმა გვიმრავლოს ასეთი ადამიანები. დაფარული და გულღია ადამიანები თქვენ ცხოვრებაში და ჩემ ცხოვრებაშიც. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ადამიანებს, დაფარული და გულღია ადამიანები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც გაქვთ აი ესეთი შემთხვევები, ან ვინც ფიქრობს, რომ ეხლა ხართ ასეთ სიტუაციაში, თქვენს გვერდით მყოფი ადამიანი მაგალითად, აი თქვენს გვერდით მყოფი ადამიანი, ვისთანაც გიწევთ დღეები ერთად ყოფნა, სამსახურში, პირად საკითხებში, თუნდაც ოჯახში. ნახოთ, დაფარული და გულღია ადამიანები. თქვენ ეხლა ვინც მიყურებთ მე, ეს არის საჯარო გაშლა. მე გარანტიას ვერ გაძლევ, რომ შენზე ასრულდება და შენზე რეზონირდება, რამდენადაც თქვენ ხართ ძალიან ბევრი. შეიძლება ამ ვიდეომ მოიაროს 17000 ადამიანზე მეტი, ხო? მაყურებელი. და რანაირად შეიძლება, რომ ყველაზე რეზონირდეს, ეს წარმოუდგენელია. ამიტომ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ჩემი თითეული სიტყვა, ჩემი გაჟღერებული ესა თუ ის აზრი თუ წინადადება. დაფარული და გულღია ადამიანები, ტაროს გაშლა ასეთ ადამიანებზე. ვნახოთ. დავიწყოთ. პირველი შეკითხვა: თქვენ როგორ გამოიყურებით, აი ეხლა თქვენი განწყობა, თქვენი ემოციები, თქვენი განწყობა, თქვენი ემოციები. ხო, აი აქ ჩანს თქვენს გვერდით ორი ადამიანი, რომლებიც მოჩვენებით თითქოს ძალიან თქვენს მხარეს არიან. მაგრამ ისინი უფრო, როგორ არის იცით, იყენებენ, არ ვიცი, თქვენ შესაძლებლობებს, თქვენს გარეგნობას, თქვენს სიტუაციას. ისინი ცხარობენ და თქვენც მათთან ერთად. ძალიან ისეთი მხიარული ხალხი კი არიან, მაგრამ თავისებური ეშმაკობაც გააჩნიათ მათ. მხიარულების და აი ამ პოზიტივის გარეშე ალბათ ვერ შემოვიდოდნენ თქვენთან კონტაქტში. ასე რომ თქვენთან დაკონტაქტებით ეს ადამიანები სათავისოდ სარგებლობენ რაღაცას. რაღაცა ინტერესია. აბა ნახოთ, ერთი რა ინტერესი უნდა იყოს აქ. ორი ადამიანია. თქვენც გიხარიათ, სიმართლე რომ ვთქვა, თქვენც გიხარიათ მათთან კონტაქტი, მათთან ურთიერთობა. ემოციური გარღვევა, ყველაფერი ეს მიდის საით დიდ ღრეობას და დიდ ღრიანცელს, რომელიც მოაქვს ამ ორ ადამიანს თქვენს ცხოვრებაში, მიყავხართ ემოციურ გარღვევამდე. თითქოს რაღაცა საქმე გიფუშტება, თითქოს თავზე გექცევათ რაღაცა საქმე. არ ვიცი, სამსახურის თემა, სიყვარულის თემა თუ რა არის. ორი ადამიანი აკონტროლეთ თქვენი გარემოცვა, თქვენი სადაქალო, თქვენი სათმაკაცო, არ ვაკონკრეტებ აქ ვიზებს საუბრობ, მამაკაცზე თუ ქალბატონზე. გადახედეთ თქვენ სამეგობროს, ვინ როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი. საუბარი გვაქვს დაფარულ და გულღია ადამიანებზე. იცით რა არის, ცოტა არ იყოს აი ამ ადამიანების კონტაქტი, ხო, თქვენთან. თითქოს შეიძლება ითქვას, რომ აი შეპყრობილები არიან ეს ადამიანები დემონით და აი ეს დემონები, რომლებიც აი მათშია განსხეულებული ეს დემონები, გესმით, ერთი მეორე. აი ეს ორი დემონი მუშაობს თქვენი გზიდან აცდენისთვის, რომ თქვენ გზიდან აგაცდინონ. და ასეც მოხდება, თუ გონზე არ მოხვალთ დროულად. აკონტროლეთ სიტუაციები, მხოლოდ ამას გეტყოდით. დაფარული და გულღია ადამიანების გაშლა ეს.
ნუ იქნებით სუსტი ნების ყოფის, ნუ დაემორჩილებით ნუ რავის. ხო, რა შეეხება აი ამას ემოციური გარღვევა ჩანს. თითქოს ესეთი მოჩვენებითი გამარჯვება და როგორ რაღაცა იცით, აი გამარჯვებას რომ მიაღწევს დაუშვათ ადამიანი და მერე რომ მიხვდება რომ ეს მისი არ არის და პირიქით დამღუპველია ეს გამარჯვება, რას ანუ ნახეთ როგორ არის, რა სიტუაციაშიც აღმოჩნდებით, აი ამ ორი ადამიანის დახმარებით თუ წაქეზებით თუ მხარდაჭერით, ხო, აი ამ სიტუაციას თქვენთვის არ მოაქვს კარგი ამბები, ძალიან ჩქარობს რაღაც, ძალიან ჩქარობს. ეს როგორც გამაფრთხილებელი ისე მიიღეთ, სამყაროდან ტყუილად არაფერი არ ხდება. აი ეს სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც ხართ, ხო, ეს არის თქვენთვის ერთგვარი გამოცდა, როგორ ჩააბარებ თქვენ გამოცდას. თქვენთვის ეს გამოცდილება იქნება დიდი გაკვეთილი სამომავლოდ. შეიძლება ეხლა თქვენ თქვათ, რომ აი მე რა არის ნეტა ამისთანა, ან და გენიშნოთ, რომ ხართ უკვე ასეთ სიტუაციაში ამ კონკრეტულ ადამიანებში, რომლებისგანაც მოდის ძალიან, თითქოს ძალიან დიდი პოზიტივი, ძალიან ძალიან მაცდური პოზიტივი, ძალიან ისეთი მხარდაჭერა, თითქოს მხარში გიდგანან, თითქოს გეხმარებიან სიტყვიერად, ფიზიკურად, აი ყველანაირად. მაგრამ ამ ყველაფერს როგორი პერსპექტივა აქვს, ესეც უნდა გაი განჭვრიდოთ ცოტა წინ, საით მიყავხართ აი ამ ადამიანებს. იქნება სიმწარე, იქნება ცხელი ცრემლები. ხო, ასე რომ აკონტროლეთ, შემოკარგებო. შეიძლება ადამიანი შემოდის თქვენ ცხოვრებაში ძალიან გაღიმებული, მაგრამ სწორედ აი ამ ღიმილის უნდა გეშინოდეს. ამ ღიმილის მიღმა რა არის, უნდა დაინტერესდეთ. რატომ მიღიმის მე ეს ადამიანი, რამეს ხომ არ ელოდება ჩემგან, რამე ხომ არ უნდა რომ გადამიყვანოს თავის ჭკუაზე და ასე შემდეგ. ადამიანები არიან ენერგო ვამპირები, შემოკარგებო. დიახაც, ასე გვართმევენ ჩვენ ენერგიას. ზოგი სუფთა ენერგიაზე ნადირობს, ზოგი ჩვენ დანაგვიანებულ ენერგიაზე ნადირობს და ასე შემდეგ. მოკლედ, ფრთხილად იყავით აი ამ ადამიანებთან თქვენ. ეხლა ვნახოთ, აბა კეთილი ადამიანები, გულღი ადამიანები, რომლებიც პირიქით თქვენი დახმარებისთვის ზრუნავენ. გაჩვენოთ ეს სამი კარტი აი ეს ნეგატიურ ადამიანებზე. კი ბატონო, გაჩვენებთ. აი ესეთი ღრიანცელი აქვთ აი ამ ორი ადამიანი, რომლებიც რაღაცნაირად, რომელთაც გადაყავხართ, აი მე ახლოს არ მოვიტან, იმიტომ რომ ჯერ ერთი რაღაცნაირი უზნეონახატია და მეორეც კიდე შეიძლება YouTube-ს არ მოეწონოს ესეთი რაღაცა და დამიბლოკოს ვიდეო. ხო, აი ესეთი რაღაცა უზნეო და თავგასული კი არა და აი წრეგადასული რაღაცა მხიარულება, რაც სამყაროს არ უყარს. არ უყარს სამყაროს, უყარს ზომიერება, წესიერება. შეიძლება თქვათ ეს, რომ სადწერია ეს, სადწერია. იცით რა არის? დააკვირდით თქვენ თვითონ თუ გინდათ. წრეგადასული მხიარულების მერე ყოველთვის მოყვებაი ამას რაღაცა ისეთი მოწყენილობა, ვარდნა, მარცხი. არ დაგვირვები ხართ? არ გაქვთ ასეთი გამოცდილება? მაშინ გამოუცდელი ყოფილხართ თქვენ და ჯერ კიდევ მთელი ცხოვრება წინ გაქვთ. მოკლედ, ესეთი სიტუაცია, ეს ორი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც ცდილობენ თქვენს აცდენას სწორი გზიდან, ეს გამოსდით კიდევაც. ამ ყველაფერს მოყვება მარცხი, ემოციური გარღვევა, თქვენი დაფიქრება, თქვენი შიშებით შეიძლება მოყვეს ამას. მოკლედ, მწარე გამოცდილება. მაგრამ ეს მწარე გამოცდილება როგორ უნდა მიიღოთ, იცით რომ აი თქვენი გადარჩენის არის რა. ეს არის, ეს გამოცდილება არის თქვენი გადარჩენის გამოცდილება, რომელიც შემდგომ ძალიან დაგეხმარებათ. შეიძლება ეს გადიხართ თქვენ ახლა ისეთ პალასას, ისეთ პერიოდს, როცა აი ასეთი რაღაცები უბრალოდ წალივით და ჰაერივით გჭირდებათ, აი ესეთი გამოცდილება, იმიტომ რომ ცხოვრებაში წინ გელოდებათ უფრო მეტი გამოცდა და აი ეს გამოცდა რომ ჩააბაროთ, აი იმ გამოცდის წინაშე რომ უფრო ფრთხილად იყოთ და უფრო ფხიზლად იყოთ. ძალიან ჩქარობს, როგორც გითხარით, ჩქარობს აი ეს რაღაცა გაკვეთილი თუ განსაცდელი. და მოდით შევხედოთ ახლა, აქვე შევეკითხები რა გაგრძელება ექნება აი ამ ყველაფერს, რა გაგრძელება ექნება, როგორ დააღწევთ თავს.
ისე უნდა დააღწიოთ თავი, რომ ვინც თამაშიდან დროულად გადის, ის არის გამარჯვებული, თქვენ ხო იცით. მაგრამ აქ ცოტა გვიანდება თამაშიდან გასვლა. აქ ცოტა აგვიანებთ, რატომ იცით? იმიტომ რომ ხიფლში ხართ. მოგწონდა ეს სიტუაცია. არ ვიცი მე რა სიტუაცია, რა არის, არ ვიცი. მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ჭაობში ნახევრად ჩადიხართ. დაბა ვნახოთ ჭაობიდან ამოსვლის პერსპექტივა მშვიდობიანად. შეიძლება ადამიანი ჭაობში ყველამდე ჩავიდეს. მაგრამ იქიდან ამოვიდეს, ისე გაიფერთხო სტანი და გასუფთავებული იყოს. ესეც არის. როცა ადამიანი გონიერია, ხვდება ყველაფერს, რას აკეთებს, რისთვის აკეთებს, როგორ აკეთებს, გესმით? და აი ამ გონება რო აცნობიერებს ამას ყველაფერს, მერე უკვე სუფთარ რჩება სული, გესმით? სხეულ სულის ჭურჭელს ჩამოიბან, დაიბან, მოიშორებ აი ამ ტანსაცმელს, მაგრამ სული სუფთარ რჩება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არიან ადამიანები, რომლებიც ჭაობში ჩადიან და მათი სული ციხრწნება, გესმით? აი ამ ჭაობთან ერთად. ჭაობი ხო ეს არის გახსნილი წყალი, ხო? მასში არის ძალიან ბევრი დაგროვილი ბაქტერიები. აი ასე ხდება ზუსტად ადამიანის სხეულსაც ასე ემართება. რაც უფრო მეტად იხრწნება სული, რაც უფრო მეტად ფუჭდება სული, მით უფრო მეტად ფუჭდება ბიოველი ადამიანის. და მოკლედ ეს ძალიან ისე შეიძლება ითქვას ბიოველის ანატომიაში გადავიჭერი. ეს ძალიან ისეთი ჩემი საყვარელი თემა, რომელზედაც შემიძლია საათობით ვილაპარაკო. ხო, ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? აი ამ სიტუაციაზე, რომელთანაც უნდა იყოთ ფრთხილად და შეიძლება თქვენ იმყოფებით უკვე აი ამ სიტუაციაში, უნდა მეტი სიფრთხილე გამოიჩინოთ, მეტი ყურადღება გამოიჩინოთ და ყველაფერი კარგად იქნება. ნახოთ, ყველაფერი კარგად იქნება. ნახოთ, შეიძლება ამ სიტუაციიდან ისე გამოყვიდეთ, რომ გადარჩეთ, ასე ვთქვათ. თქვენი სული, თავარია სული გადარჩეს. თავარი ეს არის. აბა ნახოთ. კი ბატონო, აქ რაღაც ისეთი კარგი სიტუაცია ჩანს, თუმცა რაღაცას ემორჩილებით. კიდე ბოლომდე ვერ გამოდიხართ. ნახოთ აბა. აქ ჩანს მინდა გითხრათ, რომ თითქოს მამაკაცი ხართ დამორჩილებული თქვენ. მამაკაცი, რომელიც რაღაც ძალაუფლებით სარგებლობს. ძალიან დიდი ძალაუფლებით. ეს არის მერყევი ურთიერთობა, თითქოს აღწევთ თქვენსას, დიდი სიყვარული, დიდი ურთიერთობა. და გიხარიათ. გიხარიათ ეს ყველაფერი. მაგრამ როგორ რაღაცა იცით, აი განაპირა კვერთხები, ეს არის არასიმყარე. სიმყარი აკლია ამ ურთიერთობას, სიმყარე. არ არის ეს სტაბილური სიტუაცია, რომელშიც თქვენ ხართ ეხლა. ნახოთ, როგორ დასრულდება ეს ყველაფერი. ბოლო მაინტერესებს. როგორ დასრულდება? თქვენ აღმოჩნდებით, აი ხმლების ორიანი ამოვიდა. ხმლების ორიანი ამოვიდა და საკუთარ თავს ეკითხებით, აი ეხლა რა ვქნა? ეხლა როგორ მოვიქცე? გესმით? ჩიხი, ამას ქვია ჩიხი. როგორ მოვიქცე? რა გზას დავადგე? და იმედია, რომ თქვენი გონება გიკარნახებთ, როგორც უნდა მოიქცეთ. მოდით ეხლა შევეკითხოთ, რომ ძალიან გაგვიგრძელდა ჩვენ ამაზე საუბარი. შევეკითხოთ კეთილის მსურველ გულღია ადამიანებზე, შევეკითხოთ რამდენად თქვენს გვერდით, აი ვნახეთ მაგალითად ისეთი დაფარული ადამიანები, რასაც ცდილობენ, ხო? დემონი, ხორჩესხმული დემონები, ასე ვთქვათ, როგორ ეცდებიან თქვენი გზიდან აცდენას და ეს გამოსდით კიდევაც, მაგრამ არა უშავს. განსაცდელი და გამოცდილება, ეს ცუდი არ არის. არ არის ცუდი. ეს უბრალოდ გაგაძლიერებთ თქვენ, უნდა გააცნობიერებთ, უბრალოდ გაცნობიერება უნდა შეგეცლოთ. რა ხდება თქვენს თავს? რა არის ეს? შეიძლება იყოს სიტუაციაში და ვერ გზნობთ ეს რა ხდება თქვენს ირგვლივ, მაგრამ შეიძლება აცნობიერებდეთ ყველაფერს. ეს უკვე მაღალი გონის მქონე ადამიანია, გესმით, რომელიც აცნობიერებს რა ხდება. და ბოლომდე არ ემორჩილება სიტუაციას. ეხლა ვნახოთ გულღია ადამიანები, რომლებიც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ. რა უნდათ ამ ადამიანებს და როგორ გეხმარებიან? თქვენ ვერ ამჩნევთ ამ ადამიანებს. თქვენთვის ამ ეტაპზე უფრო ღირებულები არიან აი ისინი, შენიღბული ადამიანები, გესმით? აი ეს ადამიანები თქვენ გხიბლავთ. მეტი ღიმილიანი დღეები მოაქვთ. მაგრამ არა უშავს, დაგება დრო, დღეს იქნება, ხვალ იქნება, ერთ კვირაში იქნება, თუ როდის, აი მალე მოეგებით კონს. აბა ნახოთ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ ფაქტიურად რეალობიდან გასული.
ოცნებაში იმყოფებით, ოცნებაში რომ აი გავმდიდრდები, ესე იქნება, ის იქნება, იმის სოლი ვიქნები, დავოჯახდებით, მე ბედნიერად ვიქნები, ბედნიერად მაცხოვრებს და ასე შემდეგ. ძალიან რაღაცა ოცნებებში იმყოფებით. და სინამდვილეში კი დემონის ზეგავლენის ქვეშ ხართ. მე-14 არკანი, თქვენი სულის განვითარება მიმდინარეობს, ძალიან ინტენსიური. ძალიან ინტენსიური, თქვენი სული ვითარდება ამ განსაცდელების ფონზე. ძალიან კარგი, ძალიან ვუნებრივი ამბავია, ძალიან. ხო, აქ ამოდის კიდევ მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი თქვენი ბედი, ასე ვთქვათ, ბედი, რომელიც თქვენ გელოდებათ. ოღონდ რაც უფრო მალე გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან, დემონების სიტუაციიდან, ჩაკეტილი ადამიანების სიტუაციიდან, მით უფრო მალე გამოვა აი ეს, ასე ვთქვათ, გაიცნობთ მონეტების რაინდს. ანგელოზები არიან თქვენს გვერდით. ანგელოზები არიან, სამყარო გაფრთხილებთ და გეხმარებათ, თქვენ დემონს ეთამაშებით. დემონს ეთამაშებით, შემოკარგო, ძალიან დიდი მიჯაჭვულობა გაქვთ თქვენ აი ამ პიროვნებაზე. და რა გითხრათ ახლა, გონს რო იტყვიან დაატანეთ ძალა გონებას და დროულად მოდით გონს, ვისთან ხართ, ვიზე ფიქრობთ. ამოვიდა რვიანის თასები. მადლობა ღმერთს, ან თქვენ, ან ის გადის თქვენი ცხოვრებიდან. მადლობა ღმერთს. რვიანის თასები. გასვლა, რომელიღაცის გასვლა ამ ურთიერთობიდან. ის შესანიშნავია, ხო? შესანიშნავია. სანამ თქვენი სული ძალიან გაფუჭდება, სანამ უფრო მეტად დაზარალდებოდეთ ფინანსურად, ისე, ასე, შეიძლება თქვენი ახლობლები ძალიან ნერვიულობენ თქვენს გამო, იცით? აი ამასაც მიაქციეთ ყურადღება, მარტო თქვენ ხომ არ ხართ, ხო? თქვენზე ვინ ნერვიულობს? თქვენი დედა, თქვენი მამა, შეიძლება შვილებიც ყავდეთ. ესენი ხო ზარალდებიან ამ ფიქრებით, ამ ნერვიულობით. ასე რომ მარტო თქვენ თავზე ნუიფიქრეთ, იფიქრეთ მათზედაც. თქვენი კარგად ყოფნისთვის ზრუნავენ ეს ადამიანები. კი ბატონო, აქ ჩანან როგორი ხალხი, იცით? მე არ ვიცი თქვენ ახლა შესაძლებობა ფინანსური როგორი გაქვთ, მაგრამ ინტერესი, მამრობითი ეს ის ინტერესი ჩანს თქვენთან მიმართებაში სულ მონეტები. აქ ჩანს გართობა. თქვენ რომ მონეტები არ ქონოდეთ ფინანსური სიძლიერე, აი ამდენის უფლებას თქვენ არ მისცემდით საკუთარ თავს. უბრალოდ საშუალება არ გექნებოდათ, ფული არ გექნებოდათ და ნაკლებად იქნებოდით გართობაში და დროსტარებაში და თავდავიწყებაში. ხო ხვდებით ახლა? ასე რომ ფული არის ერთგვარი სატყუარა ადამიანის. ბევრი ფული სულაც არ არის კარგი. ბევრი ფული როცა ადამიანს აქვს, ხო, მაშინ მას დიდი ინტელექტი უნდა ქონდეს, რომ ამ დიდი ფულის ზეგავლენის ქვეშ არ მოექცეს და არ გაფუჭდეს. ხო ხვდებით? ფული არის ძალიან მაცდური, ძალიან დიდი ის იარაღი, რომელიც პირდაპირ ემტერება სულის სიწმინდეს. დიდი ფული სულაც არ არის დიდი ბედნიერება. დიდ ფულს დიდი უბედურებაც შეიძლება მოყვეს. ვნახოთ თქვენი დაღწევა. აი ამ რაღაცა ქაოსი ხდება ფაქტიურად თქვენ ცხოვრებაში. მსმენელი გამგები მიხვდება, ვიზედაც ვსაუბრობ. იმიტომ რომ ეს ისეთი ინფორმაცია მოვიდა ახლა, ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, ყველაზე არ იქნება ეს, არ რეზონირდება ყველაზე. ვიღაცა ახლა ვინც მისმენს, ხო, იმას ენიშნება. აი ფინანსური სიძლიერე მაქვს, ხო, რაღაცნაირად ვიზი და საპირისპირო სქესის წარმომადგენელს. კი ბატონო, მყავს ვერაგი ადამიანებით ცხოვრებაში, მაცდური ადამიანებით არიან ჩემს ცხოვრებაში გესმით? აი თქვენ თვითონ მიხვდებით რა, რასაც ვაჟღერებ ახლა რა ინფორმაციასაც. თასების მეფე ამოვიდა. თასების მეფე, ეს არის შეყვარებული ადამიანი, რომელსაც არ უნდა ენდოთ. შეყვარებული ადამიანი, რომელსაც უბრალოდ არ უნდა ენდოთ, იმიტომ რომ არ არის სანდო. ამ ადამიანმა იცის უცბად შეყვარება და უცბად გადაყარებაც. შეიძლება მერე თქვენგან სხვასთან გადავიდეს, ისიც უცბად შეუყვარდეს, უცბად გადაუყვარდეს, მერე კიდევ სხვა, მერე კიდევ სხვა და ასე შემდეგ. ეს ადამიანი არ არის სანდო. ეს ადამიანი ხშირ შემთხვევაში არის ალკოჰოლიკი, ან უფრო მოსაწევი, ნარკოტიკი, ალკოჰოლი უყვარს. აი რაღაცა თავდავიწყებაში გადასვლა გესმით? ნახოთ თქვენი ბედნიერება. ნუ დგება როგორც იქნა თქვენ ცხოვრებაში და ძალიან ისეთი დაფიქრების პერიოდი.
რაც უკავშირდება პირდაპირ ემოციებს. Tuzis kvartxebi amovida, tuzis kvartxebi aris survilis asruleba. Mengoni tkven tviton inatrebt rom ragatsa sheitsvalos tkven tskhovrebashi da tavi daaghtsiot ai am ragatsa vakhanalia ki ara Sodomi da Gomori sheiloba itkvas. Sodomi da Gomori. Nakhot shemdeg ra khdeba. Ak sheiloba me visargeblo runebis tarotits. Apa vnakhot eti runebis taro rogor khedavs tkvens momavals sad aris. Runebis taro rogor khedavs tkvens momavals da ase davasrulot. Rogor khedavt tkven ekhla runebi. Tkven ekhla რაღაცა მთავრდება ჩემოკარგებო თქვენ ცხოვრებაში, მე მგონი აი ეს პერიოდი მთავრდება. აი ეს რა პერიოდშიც, რა პერიოდზედაც ვისაუბრეთ. ეს მთავრდება დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, დიდი ტრანსფორმაციის და აგრეთვე აღმავლობის. იცით როგორი სიტუაციაა და პირდაპირ მოსალოცად გაქვთ საქმე, რომ თქვენ საკუთარ სახეს დაინახავთ გესმით. სარკეში ჩაიხედეთ. სარკეში ჩაიხედეთ, თვალებში ხედეთ, თვალებში ჩაიხედეთ და დაინახავთ თქვენ სულს. რომელიც არის ძალიან დაღლილი, რომელიც არის დატანჯული. აი ამ ცხოვრებით, რა ცხოვრებითაც ცხოვრობთ. თქვენ უბრალოდ უფლება არ გაქვთ სული დატანჯოთ, იმიტომ რომ ამას არ გაბატიებთ სამყარო, რომელმაც მოგცათ ეს ყველაფერი, ხო? სხეული, ლამაზი სხეული, აი ეს ყველაფერი. თქვენ უბრალოდ შეცდომაში ხართ შეყვანილი სხვა ადამიანების მიერ და რატომ? იმიტომ რომ ნებისყოფის ნაკლებობის გამო. აბა ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ გაგრძელდება და შედეგი, საბოლოო შედეგი. კი ბატონო, თქვენ გაიმარჯვეთ ამ ყველაფერზე და ჩანხართ როგორ იცით, საკუთარ თავზე გამარჯვებული და ეს ძალიან დიდ ბედნიერებას მოგიტანთ. დააძლევთ ყველანაირ ცდუნებას თქვენ და რაც უფრო უარს იტყვით ამ ცდუნებებზე, რაც უფრო მალე შეაქცევთ ზურგს დემონებს, აი იმ მაცდურ ადამიანებს, რომლებიც არიან განსხეული დემონები, რაც უფრო ადვილად და თავისუფლად შეაქცევთ ზურგს, მით უფრო დიდად დასაჩუქრდებით სამყაროდან. შეიძლება გამოგიჩნდეს შესანიშნავი მეორე ნახევარი, მეუღლე, გეყოლებათ შვილები, შეიძლება გყავთ უკვე. მაგრამ სამყარო რაღაც ბონუსების სახით მოგივლენთ რაღაც დიდ ბედნიერებას. რამდენჯერაც უარს იტყვით თქვენ, რამდენჯერაც უარს იტყვით ცუნებაზე, იმდენჯერ დაჯილდოვდებით. ეს დაიმახსოვრეთ. შეიძლება ეს ჯილდო სამყაროდან დღეს დახვალარ იყოს რამდენიმე საათში, მაგრამ ეს ყველაფერი ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა სამყარომდე მივა, აი რო იტყვი რაღაც იქ სასამართლო ჩატარდება თქვენზე ზეციური მფარველი ძალების მიერ, თქვენი მფარველი ანგელოზების მიერ, რომ ეს ადამიანი შემთხვევით მოხდა აი ამ სიტუაციაში, აი ამ წრეში. და თქვენი მფარველი ანგელოზები იტყვიან, რომ ესე იგი თქვენ იყავით მსხვერპლი აი ამ ხალხის. სინამდვილეში თქვენ არ ხართ ასეთი. დაფასდება თქვენი სუფთა სული, აუცილებლად დაფასდება, ამისი იმედი ქონდეთ. და ეს ადამიანები კიდე ამ ადამიანებს ეშინოდეთ, მათ დაუბრუნდებათ ბუმერანგი. ძალიან, ძალიან წარეთ დაუბრუნდებათ. მოკლედ და კონკრეტულად თქვენ ჩანხართ აქ ბედნიერი, რა ეტაპზე, რა პერიოდში, ამას ვერ გეუბნებით. ჩანხართ ბედნიერი და ბედნიერი მომავალი ჩანს აქ. შეგიძლია დასკრინოთ ეს არკანი, შეინახეთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიკი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და იქ გაიშლება, მე და თქვენ ვიქნებით და გაიშლება ტარო. და არა ბინაზე მოსვლით. გესმით? აი ეს ხაზგასმით
ბინაზე მოსვლა არა, არც იფიქროთ, არც დარეკოთ, არც მკითხოთ, იმიტომ რომ ონლაინში ეს ყველაფერი ძალიან კარგად ხდება. პირდაპირ ეთერში ონლაინის საშუალებით ჩვენ ჩავეკითხებით, გამოვკითხავთ ტაროს ამ ყველაფერს და თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.